ჩვენი საწარმო შეფესე West Georgian Bakery დაფუძნებული იქნა გასული წლის გაზაფხულზე. საწარმოს დაფუძნების მიზანი იყო, რომ გვინდოდა დასავლეთ საქართველოში მოგოშინდა ძალები საკონდიტრო ნაწარმის წარმოების და რეალიზაციისთვის. შესაბამისად ოპტიმალური ადგილის შეჩევისას თანაბრად ყოფილიყო დაცილებული იმერეთის, გურიის, აჭარის და სამეგრელოს კანაპირა რეგიონებიდან შერჩეული იქნა აბაშის ტერიტორია დისტრიბუციისთვის ყველაზე ხელსაყრელი ოპტიმალური ვარიანტი. ჩვენთვის ხელმისაწვდომი გახდა აწარმოების საქართველოს პროგრამაში ჩართვა, რომელიც ფართოდ იყო რეკლამირებული პრესის, ინტერნეტის და სხვადასხვა მასობრივი ინფორმაციების საშუალებებით. მოამზადეთ დოკუმენტაცია და მივიღეთ, ჩავერთოთ ამ პროცესში, ანუ მივიღეთ სესხი, რომელიც სახელმწიფოს თანამონაწილეობით ხდება პროცენტის დაფარვა. ამ თახით შევიძინეთ 95% ალბათ თითქმის ძირითადი საშუალებები იქნა შეძენილი, ეს არის მანქანათა რანდგარეები, საწარმო პროცესისთვის საჭირო ტექნიკური საშუალებები, სატრანსპორტო საშუალებები, მოახმარეთ ნაწილის შენობის რეკონსტრუქციას და საოფისე მოწყობილობები. დასაქმებული ყავს 44 ადამიანი, აქედან უმრავლესობა, დიდი უმრავლესობა, დაახლოებით 40 ადამიანი, ადგილობრივი კადრები არიან. ამ კადრებს შევასწავლეთ ჩვენ, ჩავუტარეთ ტრეინინგები, ვასწავლეთ ტექნოლოგიური პროცესი და ახლა ვაწარმოებთ 25-მდე დასახელების საკონდიტრო ნაწარმს.